თავი მესამე. სარდეს ეკლესიის სამგელოს მისწერე. ასე ამბობს თქო, ვისაც ღვთის შვიდი სული და შვიდი ვარსკვლავი აქვს. ვიცი შენი საქმენი, რომ ცოცხალის სახელი გაქვს, შენ კი მკვდარი ხარ. გამოფხიზლდი და განამტკიცე ის, რაც დაგრჩა და სიკვდილის პირასაა. ვინაიდან ვერ ვხედავ, რომ შენი საქმენი აღსრულებული იყოს ჩემი ღმერთის წინაშე. გაიხსენე, რაც მიიღე და მოისმინე, და დაიცავი და მოინანიე. თუ არ იფხიზლებ, მოვალ როგორც ქურდი და ვერ გაიგებ რა დროს მოგივა. თუმცა გყავს სარდეში რამდენიმე კაცი, სამოსი რომ არ წაუბილწავს. ისინი ჩემთან ერთად ივლიან თეთრებში, რადგან ხირსნი არიან. გამარჯვებული ჩაიცვამს თეთრ სამოსელს, მის სახელს არა მოვშლი სიცოცხლის წიგნიდან, და ვაღიარებ მის სახელს ჩემი მამისა და მისი ანგელოზების წინაშე. ვისაც ყური აქვს, ისმინოს, რას ეუბნება სული ეკლესიებს. ფილადელფიის ეკლესიის ანგელოს მისწერე. ასე ამბობს თქო, წმიდა, ჭეშმარიტი, დავითის გასაღების მქონე, რომელიც გააღებს და ვერავინ დაკეტავს. დაკეტავს და ვერავინ გააღებს. ვიცი შენი საქმენი. აჰა, მოგეცი შენს წინაშე ღია კარი, რომლის დაკეტვაც არავის ძალუძს. მცირე ძალა გაქვს, მაგრამ შეინახე ჩემი სიტყვა და არ უარყავი ჩემი სახელი. აჰა, გადმოგცემ სატანის სინაგოგიდან მათ, ვინც იუდეველს უწოდებს თავის თავს და არ არის, არამედ ცრუობს. აჰა, ისე მოვაწყობ, რომ მოვიდნენ და თაყვანიქცენ შენს ფერხთა წინაშე და გაიგებენ, რომ მე შეგიყვარე. რა კი დაიცავი სიტყვა ჩემი მოთმინებისა, მეც დაგიცავ განცაცდელის ჟამისგან, რომელიც მოვა მთელს ქვეყანაზე, რომ გამოსცადოს დედამიწის მკვიდრნი. აჰა, მალე მოვა. გეჭიროს რაც გაქვს, რათა არავინ წაგართვას შენი გვირგვინი. გამარჯვებულს სვეტად დავდგამ ჩემი ღმერთის ტაძარში და გარეთ აღარ გავა. დავაწერ ჩემი ღმერთის სახელს და ჩემი ღმერთის ქალაქის, ახალი იერუსალიმის სახელს, რომელიც ციდან ჩამოდის ჩემი ღმერთისგან და ჩემს ახალ სახელს. ვისაც ყური აქვს, ისმინოს, რას ეუბნება სული ეკლესიებს. ლაოდიკეის ეკლესიის ანგელოს მისწერე. ასე ამბობს თქო, ამინი. ერთგული და ჭეშმარიტი მოწმე, ღმერთის ქმნილების დასაბამი. ვიცი შენი საქმენი, არც ცივი ხარ, არც ცხელი. ნეტა ან ცივი იყო, ან ცხელი, მაგრამ რა კი ნელთბილი ხარ, არც ცივი ხარ და არც ცხელი, ამიტომ ამოგანთხევ ჩემი პირიდან, რადგან ამბობ. მდიდარი ვარ, გამდიდრდი და არაფერი მაკლიაო. ის კი არიცი, რომ უბადრუკი ხარ და საცოდავი, ღატაკი, ბრმა და შიშველი. გირჩე ვიყიდო ჩემგან ცეცხლით განწმენდილი ოქრო, რომ გამდიდრდე და თეთრი სამოსელი, რომ შეიმოსო და აღარ ჩანდეს შენი სიშიშვლის აუგი, და თვალის მალამო, რათა იცხო თვალებზე, რომ დაინახო. ვინც ვიყვარს, მათ ვამხელ და წვრთნი. აბა, იყავი მოშურნე და მოინანიე. აჰა, ვდგავარ კართან და ვაკაკუნებ. თუ ვინმე მოისმენს ჩემს ხმას და გამიღებს კარს, შევალ მასთან. მე მასთან ვივახშმებ და ის ჩემთან. გამარჯვებული ჩემთან ერთად დაჯდება ჩემს ტახტზე, ისევე, როგორც მე გავიმარჯვე და დავჯექი ჩემს მამასთან მის ტახტზე. ვისაც ყური აქვს, ისმინოს, რას ეუბნება სული ეკლესიებს.